აჭარის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე საქართველოს მშვილდოსნობის ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტს უმასპინძლა. შეხვედრას აჭარის მშვილდოსნობის ფედერაციის ხელმძღვანელიც დაესწრო. საუბარი შეეხო აჭარაში 14-18 ოქტომბერს დაგეგმილ საერთაშორისო ტურნირს. ავთანდილ ბერიძემ სტუმრებს საორგანიზაციო საკითხების მოგვარებაში თანადგომა აღო თქვა. განიხილეს სპორტული ბაზის საჭიროების თემაც. შეხვედრის ბოლოს მხარეებმა ერთმანეთს სამახსოვრო საჩუქრები გადასცეს. სამომავლო გეგმები გვაქვს 14-18 ოქტომბერში საერთაშორისო ტურნირი გვაქვს. პირველი შემთხვევა არის, რომ საქართველოში 12-მა ქვეყანამ უნდა მიიღოს მონაწილეობა მშვილდოსნობაში, რისთვისაც მე დიდ მადლობას გადაუხდი მთლიანად აჭარის ხელისუფლებას გვერდჩგომისათვის და დაფასებისათვის. გასამართი აქვს რამდენიმე დღეში საერთაშორისო ტურნირი, ტრადიციული 21-ე იმართება ეს ტურნირი. ჩვენთან ყოველ წელიწადს ფაქტიურად ჩვენ ერთგვარ პატრონას ვახორციელებთ ამ ტურნირზე და წელსაც აი ეს საკითხები იყო ჩვენი მიმოხილვის თემა, როგორ დავეხმაროთ ამ ტრადიციული საერთაშორისო 21-ე ტურნირის გამართვის ორგანიზაციაში. რა შეგვიძლია ჩვენ ამ შემთხვევაში სახელმწიფომ, ხელისუფლებამ, ბათუმის თვითმმართველობამ რა შეუძლია გააკეთოს ამისათვის და თანაც საუბარი ჰქონდა სპორტული ბაზის საჭიროებაზე ზამთრისათვის.